Მოგესალმებით salmebit ჩემო მეგობრებო, taros arhis stumrebo, taros arhis გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით taros arhze მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ნათელი ენერგიების taro. Აი ესეთი taroა, ესე გამოიყურება. Და თქვენთვის ვისაუბრებთ 10 დღის პროგნოზზე, 10 დღის ინფორმაცია. Ვნახოთ აბა როგორი ინფორმაცია აქვს თქვენთვის. Taros, 10 დღის განმავლობაში, რას უნდა ელოდოთ. Პირად ურთიერთობაში, კარიერაში, ჯანმრთელობის მხრივ, თქვენი ჩანაფიქრები, რასაც თქვენ გეგმავთ, აი ამათ დღეში, რა იქნება, როგორ იქნება, გამგზავრების თემა, დაწინაურების თემა, შერიგების, პარტნიორის დაბრუნების, ой, ამოცივდა. Ამოცივდა, ნახეთ, რა ჩანს, აი თქვენკენ წარმატება მოდის, ეს ძალიან ისე მოკლედ. Კარგით, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Თქვენთვის შეიძლება თქვენზე რეზონირდეს, შეიძლება თქვენთვის გაჟღერდეს ეს ინფორმაცია. Გამოიწერეთ taros arhi, ვისაც არ გამოგიწერიათ და მინდა მადლობა გითხრათ ყველას კომენტარებისთვის, მოწონებებისთვის, დალაიქებისთვის და რომ ხართ ჩემთან, ჩემს გვერდზე რომ მიყურებთ და რომ მისმენთ. Ესე იგი, 10 დღის პროგნოზი. Ვნახოთ აბა. Пиради уртиертობა. Როგორ ხედავს пиради уртиертობას ამ 10 დღის განმავლობაში? Შევხედოთ. Სამ-სამ კარტს ამოვიღებ. Ყველაფერზე. Ეს пиради уртиертობა. Ამ 10 დღეში როგორც შანს. Შემდეგ კარიერა, საქმიანობა, სამუშაო, ფინანსები ხო გაინტერესებთ? Წარმატება თუნდაც. Ეს ჯანმრთელობის თემა. 10 დღის მანძილზე ჯანმრთელობა როგორ ჩანს ნახოთ ესეთნაირად და თქვენი ჩანაფიქრი რასაც თქვენ გეგმავთ ამ 10 დღეში აბა ნახოთ დღეში. Დავიწყოთ. Пиради уртиертობა. Აბა ვნახოთ ერთი როგორ ხედავს კარტი თქვენს пиради уртиертობას ამ 10 დღის მანძილზე. Თქვენი კმაყოფილება, თქვენი ბედნიერება ჩანს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Რაღაც გრძელდება, იცით, აი დიდი ხანია ხართ ერთად და კიდევ გრძელდება. Მაგრამ თქვენ გსურთ რაღაცა გასერიოზულდეს ეს ურთიერთობა, რაღაცნაირად გინდათ რომ რაღაცა მოხდეს, ბედნიერება, რაღაცა კარგი გაგრძელება ქონდეს, ან დაოჯახება, ან ნუ რაღაცა ცვლილებები გინდათ, იმიტომ რომ ძალიან ერთფეროვნა სტაგნაციურად მიმდინარეობს აი ეს თქვენი ურთიერთობა. Არაფერი წინ, არც უკან, ნუ რაღაცნაირად ესე. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი მიზნების მიღწევა ამ ურთიერთობაში, რაც გაქვთ ჩაფიქრებული. Აბა ვნახოთ აქ ჩანს ორი ადამიანის ურთიერთობა. Სხვათაშორის წინ მიიწევთ თქვენ ორივე მენტალურად, ერთგულები ხართ, გიყვართ ერთმანეთი, აი ნახეთ, გიყვართ ერთმანეთი. Აგრეთვე როგორი რაღაცა, იცით, უცვლით ერთმანეთს, გრძნობებს, სულს, ნუ რაღაცნაირად ერთმანეთს უგებთ. Ძალიან კარგად. Ეს არის გრძნობების გაცვლა, გამოცვლა. Ბედნიერად გრძნობთ თავს ორივე. Ტუზის მონეტები ჩანს. Მაგრამ აი ეს დროში გაწელილი, რაღაც უსაზრულოდ გაწელილი. Უსასრულოდ გაწელილი ეს ურთიერთობა, არც იქით და არც აქეთ. Სურვილი არის და აი აქ ჩანს ტუზის კვერთხები. Ай, ეს არის თქვენი სურვილი, რომ რაღაცნაირად, რაღაც გინდათ, რომ რაღაცა ბედნიერად დაგვირგვინდეს, ხო? ბედნიერად დაგვირგვინებისთვის, ну, არის დაოჯახება, ხო? დაოჯახება. Аба ვნახოთ დაოჯახების თემას, როგორ ხედავს ამ წვილისთვის, არო, როგორ ხედავს ამ წვილის დაოჯახებას, аба ვნახოთ, შევხედოთ. Აქ ჩანს ხუთიანის კვერთხები. Ეს როგორი სიტუაციაა, იცით? Ორივეს რომ გინდათ საკუთარი აზრი გაიტანოთ. Ორივეს გაქვთ რაღაცა თქვენი გასამართლებელი, ნუ რაღაცა. Აი დაუშვათ ამ პიროვნებას რო უთხრათ თქვენ
ჯაბი კრებულ პიროვნებას რომ მოდი რა მოდი დავაკანონოთ ჩვენი ურთიერთობა ვიყოთ ერთად მე მინდა შვილი იმიტომ რომ უკვე დროა რომ შვილები მყავდეს აი რას გეტყვით საინტერესოა ხო აი ამასთან დაკავშირებით თქვენ გელოდებათ ლაპარაკი დიალოგის სახით დიალოგი როცა ორი ადამიანი ერთმანეთის პირისპირ სხედან და ერთმანეთს უმტკიცებენ რაღაცას თქვენ თქვენსას ითხოვთ ის თავისას აბა ვნახოთ ის რას ითხოვს ამ ურთიერთობაში რა უნდა რასურს აბა ვნახოთ რასურს ამ პიროვნებას ამ ადამიანს სურს გართობა თავისუფალი ცხოვრება და ესე სილაღე არ უნდა ეს ოჯახის რაღაცა პასუხისგებლობების აღება აბა ვნახოთ თქვენი სურვილი ამ ურთიერთობაში თქვენი სურვილი ემოციური გარღვევა ჩანს თქვენ უკვე ძალიან დაღლილი ხართ ძალიან დაღლილი ხართ ასეთი ურთიერთობით წასვლა მოსვლით გაუგებარი ურთიერთობით კითხვის ნიშნებით და ხშირად გონიათ რომ ის თქვენგან გადის და უნდა დარჩეთ მარტო და ასე შემდეგ და ეს რომ დამთავრდეს და რომ დასრულდეს აი ეს გინდათ თქვენს და ვნახოთ აბა თქვენს გვერდით რამდენად მოიაზრება ეს პიროვნება მაგალითად რამდენ რა პერიოდი ვთქვათ ნუ მიმდინარე წელს როგორ ხედავს არა ეს პიროვნება ჩანს როგორც ნახეთ თქვენი დიდი სიყვარული ჩანს ამ ადამიანის მიმართ და შეიძლება ითქვას რომ მე ხშირად ვახსენებ უკვე ამ ბოლო პერიოდში ენერგეტიკულ ქანქარებს ენერგეტიკული ქანქარა ნუ ეხლა ცოტა ისე სასაცილოდ შეიძლება მოგესმათ და ჩაგესმათ ქანქარა მაგრამ ეს არის ენერგეტიკული ენერგიების ვიბრაციები და ნეგატიური ენერგიები არის და პოზიტიური ენერგიებია მაგრამ ეს არის ნეგატიური ენერგია რომელიც არის დაკავშირებული პირდაპირ თქვენთან და რომელიც იღებს თქვენგან ენერგიას თქვენს კარგ ენერგიას ეს ადამიანი არის რა ქვია იმას ენერგოვამპირი რომელიც იღებს თქვენგან ენერგიას ამ ადამიანმა შეძლო ის რომ თქვენ შეგეყარებინათ ის და როგორც აი წურბელა რო წოვს ადამიანს ხო სისხლს აი ისე გაცლით ენერგიას კი როგორ არა ჩანს რომ ამ პიროვნებასაც მოსწონხართ ეს პიროვნებაც კარგად გრძნობს თავს ამ ურთიერთობაში მაგრამ მისი მიზანი მისი განზრახვა ქვეცნობიერის დონეზე არის ის რომ კი არ გააセრიოზულოს ეს ურთიერთობა არამედ იყოს და იყოს დროში გაიწელოს და რაც შეიძლება დითხანს იждდეს თქვენს ენერგიაზე. მიხვდით ხომ? დითხანს იყოს და იკვებოს თქვენი ენერგიებით. აი ეს არის ამ ადამიანის სურვილი. აწერია დევილ, დევილ არის ქართულად ეშმაკი. ეშმაკი, ნუ ხო მართლა ეშმაკი კი არ არის რქებიანი და ბჭყალებიანი და კუდიანი, არამედ ეს საუბარი გვაქვს ჩვენ ნეგატიურ ენერგიებთან. ადამიანი, რომელიც მოქმედებს რაღაცა ესე როგორ გითხრა ქვეცნობიერის დონეზე რომ ის იღებს თქვენგან ენერგიას აბა ვნახოთ როგორ მოქმედებს ეს პიროვნება თქვენზე როგორ მოქმედებს ეს პიროვნება დიდად არც აქცევს ყურადღებას თქვენს განცდებს თუნდაც ის გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან ხო ну რაღაც აი ჩვეულებრივად იქნება, იცით? აი ძალიან ჩვეულებრივად. და მინდა გითხრათ, რომ ეს არის შეუნდგარი პიროვნება და არის მისი სიტყვები მხოლოდ სიტყვები, ჰაერზე ნათქვამი და მეტი არაფერი. შემსრულებელი არ არის ეს ადამიანი. და ვნახოთ აბა რა შეგიძლიათ თქვენ, რისი მიღწევა შეგიძლიათ ამ ურთიერთობაში ვნახოთ. თითქოს აქ შეგიძლიათ თქვენ ამ პიროვნების დამორჩილება, აი რო იყო ჭირვეულის მორჯულებაო. პირველის მორჯულება თქვენ შეგიძლიათ ამ პიროვნების ასე ვთქვათ მოთვინიერება მორჯულება აბა ვნახოთ რამდენად შეგიძლიათ თქვენ ამ პიროვნების მოთვინიერება მორჯულება თქვენ წარმოიდგინეთ გაქვთ შანსი და ეხლავე გაჩვენებთ რაღაცა სასწაული ინფორმაცია მოვიდა ამას შეხედეთ თქვენ შეგიძლიათ ამ პიროვნების მორჯულება მოშინაურება მოთვინიერება თუნდაც მამაკაცი საერთოდ ზოგადად თავისუფლების მოყვარეა და რატო გიკვირთ ამ სიტყვებს რო ვიყენებ? მოთვინიერება, მორჯულება, კი ბატონო, მოთვინიერება და მორჯულება. თქვენ შგუაზე წამოყვანა, აი ესე. იმიტომ რომ ეს ადამიანი აი აქ
არის თავისუფლების მოყარე. Ნახეთ, როგორ გამოიყურება, აი შეხედეთ. Აი, როგორ გამოიყურება, ნახეთ. Თავისუფლების მოყარე. Კიდევ სად იყო? Ai აქ ჩანს კიდევ თქვენს გვერდით იყო პერიოდები რომ თქვენს გვერდით იყო თელი სული და გულით ნაწილობრივ ეხლაც არის მაგრამ ამ ბოლო დროს რაღაც გაუჩნდა ისეთი საპირისპირო რაღაცა სიტყვები საპირისპირო აზრები საპირისპირო დალაპარაკება ახასიათებს ამ ბოლო დროს რომ თქვენ უკვე გიჩნდებათ შეკითხვები რა იქნება როგორ იქნება ამ პიროვნებასთან ვიქნებით ერთად და ასე შემდეგ მოდით ნახოთ ახლა კიდევ და კიდევ ვუბრუნდები პირად ურთიერთობას და ვსაუბრობთ 10 დღის ინფორმაციაზე ამათ დღეში როგორ ხედავთ ტარო ამათ დღეში როგორ ხედავთ ტარო ძირითადად თელი საუბარი და თელი დრო მიდის ხოლმე პირად ურთიერთობებზე ძირითადად ალბათ იცით რატომ იმიტომ რომ ძირითადად ადამიანებს აინტერესებთ პირადი ურთიერთობის საკითხები და იმიტომ ამათ დღეში როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ორს, თქვენ და მას. თქვენ ჩახართ გაწონასწორებული და გასერიოზულებული ძალიან. თქვენ ორნი ემოციური, ну რაღაცა აღმაფრენა, ძალიან ისეთი დიდი სიხარული. Რა კარგია. Ნახეთ, აქ ჩანს ვისაც დედობა უნდა. Visat de doba unda, acțiuns imperatrița da perpțimoba, visat unda șvili scola, acțiuns tkveni emoție bimit orotasebis de dopali am ohoedit rogorț, da și pare buli mamacați. Mogret a ieșit la gaciunul de seni. Cav și prot. Pirulic și ceanhart tkven. Seriozuli kalbatoni, shemdgari pirovneba, materialurat, finansurat, tkvens gverdit, ai sheqvarebuli mamakatsi, da svatashoris, itsit rogori mamakatsia, zalyan impulsuri, zalyan romantiuli, mgznobiare, sheqvarebuli, romelsats mains da mains verendobian kalebi, ratom itsit, flirti uqvars. Uqvars ai asiti tavisupal siqvarulshi qopna, tavisupal urtiertobashi qopna, magram minda gitkhrat rom am adamians akhasiates gznebare, gznebare siqvaruli. Dauviqqar, es arasodes ar dagaviqdebat. Ak chankhart tkvens. Es aris emotsiebis tasebis dedopali. Grznobebshi mtlianat chapluli da tkven orni, tkven da is orive mgznobiare adamiani. Და რა შეეხება ამას, აი აქ ჩანს რაღაცა ნაყოფიერების კარტია, გესმით, ნაყოფის გამოღების. Კიდევ ვიმეორებ, ვისაც შვილი სკოლა უნდა, დიდი ალბათობით გეყოლებათ შვილი. Აბა ნახოთ კიდევ თქვენი დაოჯახების საკითხი. Როგორ ხედავს ტარო თქვენს დაოჯახების თემას? Ამ ადამიანს არ უნდა თავის ატკიება, ამას შეხედეთ. Პასუხისგებლობის აღება არ შეუძლია, ნუ ხო არიან კაცები, რომლებსაც ეშინიათ მაგალითად გაურბიან ოჯახის შექმნას, იმიტომ რომ ოჯახი არის პასუხისგებლობა. Ისე სხვათა შორის ყოჩახ ასეთ მამაკაცებს, რომ პასუხისგებლობის გრძნობა გააჩნიათ. Რაც არ შეუძლიათ, იმას არ კიდებენ ხელს. Აბა ნახოთ. Მაგრამ რა ვუყოთ, რომ ამ პიროვნებას უნდიხართ, უნდიხართ უნდა თქვენთან ურთიერთობა, ის მართლა უნდა თქვენთან ურთიერთობა, მაგრამ სერიოზულად არა. სერიოზულად არა. Თან გზნობს კიდევაც თავის უპირატესობას და იმასაც გზნობს, რომ თქვენ გიყვართ. Ну, რაღაცნაირად, იცით, როგორც მაგი, აი ისე ამოდის და ასეც ქვია, ჯადოქარი, ტაროში ეს ადამიანი არის ჯადოქარი. ტაროში ეს ადამიანი არის ჯადოქარი, ჩემო კარგებო. Ნახოთ აბა როგორ გაგრძელდება ეს თქვენი ურთიერთობა მომავალში წლების განმავლობაში. Თქვენი ნერვიულობა ჩანს და რატო ნერვიულობთ მე არ ვიცი, ესე იგი თქვენ გინდათ რომ ძალით რაღაცნაირად მოაყვანინოთ თქვენი თავი ცოლად ამ ადამიანს. Ну რაღაცნაირად აი დიდი სურვილი გაქვთ. Მე მესმის თქვენი.
აი აქ ჩანს თქვენი დარდი, თქვენი ფიქრები ამ პიროვნებაზე, რა იქნება, როგორ იქნება და მოდით შევეკითხოთ ბოლოს. Ამ პიროვნების საბოლოო ნაბიჯები თქვენს მიმართ. Საბოლოო ნაბიჯები თქვენს მიმართ, რას იზავს, რა ნაბიჯს გადადგავს ეს ადამიანი. Ისევ და ისევ ჩანს რაღაცა პერიოდი, სულ გართობა, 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 გართობითი ურთიერთობა და ეხლავე გაჩვენებთ. Აი ნახეთ. Ესე იგი, გართობა. Თქვენი ურთიერთობის დაკანონება თუ რა ქვია იმას, ჩამოყალიბება და დაოჯახება მოკლე პერიოდში არ მოხდება. Კიდევ რაღაც პერიოდი უნდა გავიდეს და ჩანს საბოლოოდ აი ასე თქვენი გამარჯვება, ტრიუმფალური სვლა და სამყაროდან დიდი მადლი. Ეს რაც ეხება თქვენს პირად ურთიერთობას, როგორ გაგვიგრძელდა პირად ურთიერთობაზე საუბარი. Ხო, ეს რაც ეხება პირად ურთიერთობას, აი ასეთი ორი არკანი ამოვიდა როგორც პროგრამა. Შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. Ესე იგი, ამ პიროვნებასთან ერთად ყოფნა. აი ესე გამოჩნდა. Ეხლა შემდეგ გადავიდეთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური, სამუშაოს დაწყება, ხელფასის მომატება, ვისაც აი ეს ყველაფერი აინტერესებს. Ნახოთ. კი ბატონო, აი ნახეთ. Სამყაროდან ხელი შეწყობა, ფინანსური გამარჯვება, კეთილდღეობა, დიდი სიხარული, გამართლება და ასე შემდეგ. გამართლება ფინანსებთან დაკავშირებით, დიდი გამართლება. ოცნებიდან გამოდით. Არის ნახეთ ესეთი გზა გამოჩნდება თქვენი, ძალიან ისეთი გზა აღმავლობისკენ. თქვენი ბედნიერება ჩანს და თქვენი რა იცით, აი მენტალური განვითარება ჩანს, იცით, მენტალური განვითარება. აი რაღაც ისეთი მადლი მოდის სამყაროდან, ძალიან დიდი მადლი და ხელშეწყობა. თქვენი დიდი სიხარული. ეს რაც შეეხება სამსახურთან, ფინანსებთან, კარიერასთან დაკავშირებით. Შემდეგ ვნახოთ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობის თემა. აი აქ ჩანს თქვენი ფიქრები მამაკაცზე, თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. ამას შეხედეთ. Თქვენი ფიქრები თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებაზე, თან მუშაობთ, თან ფიქრობთ ამ პიროვნებაზე. ნახოთ, ვინაიდან კიდევ ერთხელ ამოვიდა თქვენი ურთიერთობა, აქვე დავსვავ შეკითხვას. ანუ თქვენი ჯანმრთელობა. Თქვენი ჯანმრთელობა თქვენს ემოციებზე მოქმედებს. კი ბატონო, აი ამოდის ეს პიროვნება, შეყვარებული მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში და აი ამან დაგახვიათ თავბრუ. Თქვენი აღმაფრენა და დიდი ბედნიერება მამაკაცის გვერდით. Თქვენი სიხარული, ერთად ყოფნა. Თქვენი ოცნება ერთად ყოფნაზე. Არ გინდათ ეს ოცნება, ვიზუალიზაცია ჯობია. ოცნებას ჯობს ვიზუალიზაცია, რომ თქვენ უკვე წარმოიდგინოთ, რომ ერთად ხართ, თუნდაც საკურთხეველთან, ერთად ხართ ჯვრის წერაზე და ის შეგრძნებები, ისე ნათლად უნდა წარმოიდგინოთ ეს ვიზუალიზაცია, ყოველდღიურად უნდა გააკეთოთ. Აქ ჩანს აი ესეთი სიტუაცია. Თქვენ დგავთ ნაბიჯებს წინ და თან წარსულში იყურებით. წარსულში, წარსულიდან უნდა გამოხვიდეთ. მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში არის შეუმდგარი, მინდა გითხრა და თქვენ თუ დაეხმარებით მას ნაბიჯების გადადგმაში, თორე თვითონ ვერ ბედავს. აი ესეთი ტიპაჟი ჩანს, ესეთი ადამიანია, უყვარს მას ესეთი თაიგულების მორთმევა, სითბოს გამოვლინება, სიყვარულის გამოვლინება. Და ну, ზოგადად პოზიტიური ადამიანი. Პოზიტიური, მაგრამ პასუხისგებლობის აღება არ უნდა და აქ თქვენ უნდა იაქტიუროთ რაღაცნაირად, მეგობრულად, შინაურულად და ეს ყველაფერი ადვილად გადაატანინოთ. დაოჯახება მისთვის რაღაცა რთული საკითხია, რაღაცა რთული ბარიერი, ასე ვთქვათ, გადასალახი. Და შემდეგ ჯანმრთელობა.
Ara tu jamteloba, ho, jamteloba, tkven gakht zalien iseti zalien zalien kargi intuicia da ghtis parveloba gakht shesanishnavi ghtis shetsevna da mparveloba. Agretve emotsiebit tsavse, emotsiebi, kargi emotsiebit tsavse. Tkven gelodebat didi bednierba, didi kmaqopileba. Ეს ჩანს როგორც ფინანსური კმაყოფილება, ასევე ყოველ მხრივ რაზედაც არის საუბარი. Და რა შეიძლება ფინანსებთან დაკავშირებით, ფინანსური კმაყოფილება გაქვთ, მაგრამ რაც უფრო მეტი გაქვთ, მით უფრო ხელმომჭირნე ხართ, რომ არ გინდათ რომ რაღაცა გააბნიოთ უჩქუოთ და ისე ძალიან არაპრაქტიკულად. Აი ეს თანხა და უფრო ხელმომჭირნე გახდით. Da, კიდე შევეკითხოთ, მოდით რაღაცა უფრო საინტერესოთ. Როგორ ხედავთ ტარო თქვენ? ერთლიანობაში როგორ ხედავთ? 10 დღის მანძილზე, მოდით ისევ შევეკითხოთ. 10 დღის მანძილზე როგორ ხედავთ თქვენ? Ამათ დღეს როგორ ხედავს? Ნახოთ თქვენთან მიმართებაში. Ამათ დღეს როგორ ხედავს? ეს 10 დღე იქნება ძალიან პროდუქტიული თქვენთან მიმართებაში. Ნახეთ ამათ დღეში. Ამათ დღეში გამოჩნდება რაღაც გამოსავალი და ჩანს ვიღაცის ვიღაცა მომავალში დედა გახდება. Ამათ დღეში გამოჩნდება რაღაც ახალი გზა. Ამათ დღეში იწყება რაღაც ახალი თქვენ ცხოვრებაში. Ეს 10 დღე ჩანს ძალიან ისეთი პროდუქტიული, ძალიან საინტერესო და პოზიტიური. Და ნახოთ თქვენ ამ 10 დღეში. Ეს 10 დღე თქვენთან მიმართებაში და თქვენ ამ 10 დღესთან მიმართებაში. Აბა ვნახოთ თქვენ როგორ ხედავთ ტარო ამ 10 დღეში. Ამ 10 დღეში გამარჯვებული კვერთხების დედოფალი ხართ თქვენ, გამარჯვებული ქალი, ინტუიციური, მაგიური, ქარიზმატული, რომ არაფერი არ აშინებს, ყველაფერს პოზიტიურად უყურებს, არაფერი არ ადარდებს. მისი ფიქრი გვერდით მამაკაცი ყავს, საყვარელი მამაკაცი, ეს თქვენ ხართ. Და ვნახოთ ამ 10 დღეში რა იქნება. Ხო, ამ 10 დღეში ჩანხართ თქვენ თქვენ საყვარელ მამაკაცთან ერთად და თქვენ საქმიანობასთან ერთად. Საქმიანობაში გააქტიურება ჩანს თქვენი ნაბიჯების გადადგმა და რაღაც ახალი რაღაც ნიუანსების შემატება თქვენ საქმეში. Თქვენი აქტიურობა ჩანს და თქვენი მამაკაცის ცოტა ისეთი პასიურობა, როგორც ყოველთვის, ეს თქვენთვის უცხო არ უნდა იყოს, ეს თქვენთვის ნაცნობი ამბავია და ნაცნობი სურათი. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის შემოკარგებო და ზოგადად შევეკითხოთ სამყარო თქვენს მიმართ როგორ დგას. Ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი. Სამყარო თქვენთან მიმართებაში როგორ დგას, ნახოთ. Საქმიანი, ენერგიული ქალი, უზარმაზარი პერსპექტივით, უზარმაზარი კარიერული პერსპექტივით, გაჩვენოთ ხო? Აი ნახეთ. Საქმიანი, ენერგიული ქალი, მიზანსწრაფული ქალი, უზარმაზარი წარმატებით. Მობილურმა დამირეკა უკაცრავად. Აი ეს 4 არკანი შედგა პროგრამა თქვენთვის. Ძალიან კარგი შემოთავაზება იქნება, ნუ რაღაცა მოულოდნელი, დიდი პერსპექტივა, კარიერული წინსვლა, ღვთისმადლი. Შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ღვთისმადლი. ეს და ეს ორივე ერთად არის უზარმაზარი წარმატება. Აი ეს 4 არკანი თქვენთვის, თქვენი მომავლისთვის. Ამ 10 დღეში რაღაცა დაიწყება ძალიან კარგი. Და ეს აისახება თქვენს მომავალზე. Ძალიან დადებითად. Აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის შემოკარგებო. Გამოხატეთ მადლიერებით, დაალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაპეთ მოწონებაზე. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროს არქისტვის.
წარმატებისთვის, ტაროს არხის წარმატებისთვის. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. Თქვენივე ჩართულობით, თქვენ დასვავთ შეკითხვას, მიიღებთ პასუხს. დასვავთ შეკითხვას, მიიღებთ პასუხს. დაასახელებთ, რა თემაზედაც უნდა ვისაუბროთ და საუბრის დროს და ინფორმაციების წამოსვლის დროს ჩავეკითხებით თქვენც მეც და აი ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Ასე გვეხმარება ტარო. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Da, și gaxenim, ce mi-a telefonul numărul 599577343, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. Გისურვებთ ჯანმრთელობა, შემოკარგებო, ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. Ეს ათი დღე ყოფილიყო წარმატების და ბედნიერების მომდანი და ყველაფერს კარგს გისურვებთ. Მომავალ შეხვედრამდე.